სოფელ ნინოშვილში, ლანჩხუთში გარდაიცვალა 106 წლის ქალბატონი. და ამაზე წერდნენ, რომ რაღაც ექსტრემალური სიტუაცია იყო და ვერ მიუსწრეს და გარდაიცვალა სტიქიის გამო და წარმოიდგინა 106 წლის ქალბატონის გარდაცვალებასაც აწერდნენ სტიქიას და ეხლა ამ ხალხს კიდე ზემოდან დაპანიკება უნდა, ცოტა ხანი მაინც გაჩერდნენ იმისათვის, რომ ზედმეტი პანიკა არ შექმნან. როცა საქმე ადამიანების სიცოცხლეს ეხება და თან ვხედავთ, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ამ სტიქიასთან საბრძოლველად არაფერი გაგიკეთებიათ, მაშინ თქვენგან ამ საყვედურს ვერ მივიღებთ. და აი ეს ვიდეო კარგად მეტყველებს თქვენს ეფექტურობაზე. ახლა 112-ში მე გამწუხე 4 საათის მერე. არავინ ყურადღება არ მომაქცია. რანაირ თომში ვარ აგერ გურიაში დარჩენილი სოფელ შრომაში. აგერ დააგვირდით თქვენი შრომა მომტან და თქვენი ჯაფა მომტან. წუხელ 4 საათის მერე ბავშვები არა გაყინული ვარ მანქანაში. 112-მა მომაქცია ყურადღება. აგერ ბავშვები ჭკვიდანა გარასვილის ბავშვები მყავს მანქანაში და.